კიდევ ერთხელ მივესალმები დღემშვიდობისა დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის თქვენ ალბათ იცით რას გულისხმობდა ალეკო ელისაშვილი იმიტომ რომ ახლო თანამებრძოლები ხართ ერთ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენს რა არის ეს არასაკმარისი კომპრომისები ქართული ოცნების მხრიდან მოგესალმებით მივესალმები ტელემაყურებელს ხო ანუ აქ ზალმა სწორედ ახსენა ძალიან და ახსნა აქ იყო საუბარი იმ სიგნალებზე რომელიც შესაძლოა ჩვენ ქონდა შეხვედრა ინდივიდუალურ რეჟიმში ელჩებთან მათგან იყო რაღაცა მინიშნება რაზე შეიძლება და ყოფილიყო სავარაუდოდ ეს კომპრომისი თუმცა ნამდვილად ეს არ იყო საკმარისი და ამის განხილვა არც მომხდარა და ამაზე ჩვენ არ ქონია სერიოზული მსჯელობა. ამიტომ თქვა ალეკომ რომ მოველით უფრო მნიშვნელოვან შეთავაზებას, მოველით შეთავაზებას რომელიც რეალურად განმუხტავს სიტუაციას ქვეყანაში და რომელიც შესაძლებლობას მისცემს თლიანად პოლიტიკურ სპექტს რომ არჩევნების მიმართ დაბრუნდეს ნდობა და არჩევნებს დაუბრუნდეს შინაარსი. ეს არის ძალიან პრინციპული საკითხი პირადად ჩვენთვის, იმიტომ რომ არც სვადამდელ არჩევნებს არ ექნება აზრი, არც პლებისის ექნება აზრი, არაფერს არ ექნება აზრი, თუ თვითონ საარჩევნო სისტემის რეფორმირება არ განხორციელდა. ეს არის საფუძველი ჩემი აზრით ზოგადად სამოროს პოლიტიკური პროცესის გაგრძელების საქართველოში და გონია რომ მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ამას საუცილებლად დავადუსებ, ეს არ არის საკმარისი ამასთან ერთად ჩვენი მოთხოვნები არის ჩამოყალიბებული და ამ მოთხოვნების მნიშვნელოვანი ნაწილი არის ჩვენთვის ძალიან პრინციპული. აი მაინტერესებს თავად პლებისციტთან დაკავშირებით, ანუ პლებისციტამდე უნდა შეიცვალოს ეს საარჩევნო ადმინისტრაცია და საარჩევნო კანონმდებლობა თუ პლებისციტის შემდეგ ეს საკითხიც ძალიან მნიშვნელოვანია. პლებისციტი ტარდება ამ საარჩევნო ადმინისტრაციის პირობებში, ამას თანხდებით თუ კი პლებისციტი? რა არის პლებისციტთან დაკავშირებით? გეტყვით რომ ეხლა სიმართლე რომ გითხრათ, ეს პლებისციტი არ არის ჩემთვის პირადად რაღაცა ძალიან დიდი ენთუზიაზმით არ უყურებ ამ პლებისციტს, იმიტომ რომ მოთხოვნებში გიწერია. მოთხოვნებში გვიწერია, იმიტომ რომ ბევრი პოლიტიკური პარტია ვართ და ერთმანეთს ანგარიში უნდა გაუწიოთ და ეხლა ერთობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩვენი პირადი დამოკიდებულებები, თუმცა ეხლა თუ იქნება პლებისციტის შეთანხმება, რა თქმა უნდა, არანაირი წინააღმდეგობა ამაზე არ მექნება, მაგრამ პლებისციტის შეთანხმებასაც სჭირდება სამართლიანი საარჩევნო გარემო. ეხლა თუ თამარჯვანიამ უნდა ჩაგვიტაროს პლებისციტი და გადაწეროს ის ოქმები და შედეგები, რა მნიშვნელობა აქვს, ვინ ჩაატარებს ამ პლებისციტს, ხო? ესე არ არის. მნიშვნელობა თავარი არის საარჩევნო გარემო, რომ პლებისციტს ქონდეს ნდობა და იმასაც, რა ქვია, ვადამდელ არჩევნებსაც და ზოგადად არჩევნებს ქონდეს ნდობა, თორე ისე ყველაფერი კარგავს აზრს. ეხლა თვითმართველობის არჩევნები მოდის წინ. თვითმართველობის არჩევნებზე როგორ ფიქრობთ? როგორ უნდა მოვახერხოთ ჩვენ ოპოზიციამ მივიღოთ გადაწყვეტილება რომ გავიდეთ? შეუძლებელი არის ეს უბრალოდ იმ პირობებში, რა პირობებში დღეს ვიმყოფებით, ხო? მაშინ, იმიტომ რომ ამ ადმინისტრაციის პირობებში, ამ კანონმდებლობის პირობებში, როდესაც ბლოკები აკრძალული და პრაქტიკულად თვითმართველობის არჩევნებზე მარტო ორი პარტია შეძლებს ბარიერების გადალახვას და რეალურად ორპარტიულ თვითმართველობას მივიღებთ, ეს იქნება საბოლოო ჯამში კიდევ უფრო გაღრმავება იმ პროცესის საკითხებში არსებობს. აი აქ შეიძლება როგორც ამ პოლარიზებას გულისხმობს. იმალებოდეს ზაღლის თავი, როგორც ამბობენ. ვთქვათ, ხელისუფლება არ წამოვიდა თავარ მოთხოვნაზე. ეს არის ახალი არჩევნების საკითხი. პატიმრები ვთქვათ, გათავისუფლდნენ და აი აქ გიწერიათ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე. აი ესეთი პუნქტია, რომ ის არჩევნებიც უნდა ჩატარდეს 1%-იანი საარჩევნო ბარიერით და ბლოკების შექმნის შესაძლებლობა იყოს, ხომ? თუ კი საარჩევნო ადმინისტრაციის ნაწილში ხელისუფლება წავა გარკვეულ დათმობებზე, თუ კი ადგილ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, რაც უნდა შეეხოს თვითმართველობის არჩევნებს, ამაზეც წამოვა ხელისუფლება, მაშინ ოპოზიცია გავა ამ არჩევნებზე, სწორად მესმის, შემოდგომაზე გავა ამ არჩევნებზე, ისე რომ თან პარლამენტის მიმართ ბოიკოტის რეჟიმს გააგრძელებს. აი ამ ნაწილში ხომ არ ხედავთ უფრო მეტ შესაძლებლობას? იცით რა არის, ამ საკითხზე ჯერ ოპოზიციის შიგნით არ გქონია მსჯელობა და არ მიგვიღია გადაწყვეტილება. მე უბრალოდ ზოგადად ვამბობ, რა ხან თვითმართველობის არჩევნები არის შემდეგი, რაც უნდა გავიაროთ ჩვენ ამ არჩევნებს და თქვენ ძალიან სწორედ თქვით, მარტო მაშინ ექნება აზრი, თუ პირველი მოიხსნება ამ ბარიერების პრობლემა და მეორე მოიხსნება ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიმართ ნდობის პრობლემა. ეს ორი საკითხი იქნება წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ თვითმართველობის არჩევნებს საერთოდ ვიფიქროთ, თორე ისე პირადად გდევნებით ჩვენი პარტიისთვის
გამორიცხული არის. ეს თავად ოპოზიციაში ხომ არ გახდება მერე განხეთქილების მიზეზი, იმიტომ რომ თავად ეს დოკუმენტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ესეც კი კომპრომისული ვარიანტია თავად ოპოზიციის შიგნით, ხომ? მაგალითად, გაგრძელდეს ბოიკოტი, აი ქართული ოცნების დამოკიდებულება რა შეიძლება იყოს თეორიულად. გაგრძელდეს პარლამენტის ბოიკოტი, კი ბატონო, ისედაც ვერ ესწრება პარლამენტის შეკრებამდე ეს შეთანხმება, ერთპარტიულად შევიდეს, გაუძლოს 9 თვე თუ რამდენიც დარჩა ქართულმა ოცნება, მოდის თვითმართველობის არჩევნები, საარჩევნო წესზე დაიწყებს დისკუსიას, შეიძლება შეთანხმდეთ კიდეც რაღაც ვარიანტზე თვითმართველობის არჩევნების საარჩევნო წესზე, საარჩევნო ადმინისტრაციასთან დაკავშირებითაც განხორციელდება რაღაც ცვლილებები და გეტყვით რომ აჰა მიიღეთ მონაწილეობა და თუ კი ეს მოთხოვნები დაკმაყოფილდება, რასაც ახლა თქვენ ითხოვთ, თქვენ გახვალთ თვითმართველობის არჩევნებზე, ვიღაც შეიძლება არ გავიდეს. ეს თავად ოპოზიციაში ხომ არ შეიტანს განხეთქილებას? იცით არის, ოპოზიციას აღმოაჩნდა ძალიან კარგი უნარი, ახლა ეს რა პროცესად ჩვენ გავდივართ, რომ მიუხედავად ძალიან პრინციპული განსხვავებებისა შევძელით მნიშვნელოვან საკითხებზე შეთანხმება. არ ვიცი ახლა მომავალში ეს როგორ გაგრძელდება. თვითმართველობაზე გასვლა არსა გასვლის საკითხი არ არის იმ მნიშვნელობის საკითხი, რომელმაც შეიძლება ახლა ოპოზიციაში მნიშვნელოვანი რყევები გამოიწვიო, შეიძლება მართლა ვიღაცა გავიდეს, ვიღაცა არ გავიდეს, ეს პარტიების გადასაწყვეტი იქნება საბოლოო ჯამში, მაგრამ თავი არის რომ მთლიანობაში ოპოზიცია შეინარჩუნებს ერთიანობას და მე მომხრევარ რომ ასე მოხდეს. რა შეეხება დღევანდელ მიმდინარე პროცესს, უბრალოდ მე არ მინდა რაღაცნაირად წინ გავუსწრო მოვლენებს და მოდით დაველოდოთ ამ მოლაპარაკებების შედეგებს, იმიტომ რომ მოლაპარაკებების რახან შედან მხარეები, მგონია რომ მაინც არსებობს შესაძლებლობა, არსებობს იმის რესურსი, რომ რაღაცაზე შეთანხმდნენ. ამიტომ ვფთხილობ გავაკეთო რაღაცნაირი წინასწარი განცხადებები, თუ როგორ შეიძლება დასრულდეს და მეორე ოპოზიციას რა გეგმები შეიძლება ქონდეს. მე დაველოდები დღევანდელ შედეგებს და ამის მერე უკვე საჯაროდ გავაგზავნოთ საუბარი მათ მოტანილ წინადადებაზეც, ჩვენ შეთავაზებაზეც. არ გამოვირჩევა ოპოზიციაში სხვადასხვა აზრი იყოს ამასთან დაკავშირებითაც. ჩემთვის თავი არის რომ მე ეს ყველაფერი გახდეს საჯარო და საჯაროდ მოხდეს ამ ყველაფრის განხილვა. აი აქ აქვს ქართულ ოცნებას, ასე ვთქვათ, სვლები, როგორც აღმოჩნდა, როდესაც ამბობთ ხანგრძლივ ბრძოლაზე თვეების განმავლობაში. ეს ნიშნავს რომ უფრო ახლოს მიდიხარ თვითმართველობის არჩევნებამდე და აი ქართული ოცნება ალბათ ეცდება რომ მთელი სიმძიმის ცენტრი პარლამენტიდან მოლაპარაკებების ნაწილში გადაიტანოს არა უშუალოდ საკანონმდებლო ორგანოზე, არამედ გადაიტანოს თვითმართველობის ნაწილში და მოლაპარაკებებმა გადაინაცვლოს თვითმართველობის არჩევნების კალაპოტში. შეიძლება ეს იყოს ქართული ოცნების სტრატეგია. დიდი მადლობა ლევან იოსელიანს, მოქალაქეების ერთ-ერთ